მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ დავითი და დღეს ჩვენ ვიღებთ Brawl Stars-ზე ვიდეოს. დიდი პაუზის შემდეგ ისევ და ისევ გიბრუნდებით. ამჯერად გვექნება მინი აქაუნთებზე, ასე ვთქვათ, ბევრი საჩუქრების გახსნა. ნუ მთავარ აქაუნთზე გავხსენი, მაგრამ აი ეგრეთ წოდებული აი ამ საჩუქრებზე მაქვს ლაპარაკი და აქ გავხსნით მინი აქაუნთებზე ავაგროვე. და ასევე იქ რაღაც ლინკია რა, აუ YouTube-ზე და რომელსაც სამი საჩუქრის აღება შეიძლება და მაგებს ეხა არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ის უნდა რა, წვალება რაღაცა და ჯობია რომ ისინი გავხსნათ ჩვეულებრივად. აქ კი კლუბს რაც შეეხება ხუთი მოგება და აი ამ მე-16 იმაზე გადავალ და რაც ცუდი არ არის, ნუ 30 კაცი ვართ, აქ ყველა აქტიურობს, როგორც ვაკვირდები. მაგრამ აქ თამაშებზე რაც შეეხება. პირველ ადგილზე გადის გაბრო 0 ბარათით და 21 მოგებით. ნუ ბრავო ძმაო, ბრავო შენ. ასევე ატომიკიც, ანუ ატომიკს 19 მოგება აქვს და 10 ბარათი და ამ 10 ბარათს თუ დახარჯავს შეიძლება რომ გადაასწროს ამ გაბროს. შემდეგ 0 0 ქვედატირე ბო 1, ნუ ეს სახელი არ ვიცი, მაგრამ ნუ 0 ბარათი აქვს და ასევე 19 მოგება, ლუკას 18 მოგება აქვს, ჯოკერსაც 18, ნუ აქეთ 17-ები აქვს ამათ. აქეთ ნუ 17-ები ბევრს აქვს სახოლ, ასევე 16 აქვს Noob to Pros და ნავი მას და ასევე მეც სამი ტიკეტი და სამი ბარათი და 16 მოგება მაქვს. ნუ ვერ ვიგებ ხოლმე, არ ვიცი რატო, მაგრამ ნუ სხვებს ბრავო, ვინც ჩემზე მეტი აქვს მოგებული. ასევე აქეთ ნუ ნელ-ნელა 15 მოგება, 13, 12, აქეთ 11 ბევრს აქვს, მაგრამ ძალიან ბევრი ბარათები გაქვთ, დახარჯეთ. რადგან შეიძლება გაიკეკოთ რა მერე კლუბიდან. და აქ რაც შეეხება ვინც არ თამაშობს, აგერ ლაუროქსი არის 32 ბარათი აქვს და უნდა ითამაშო ძმაო თუ არ და დამთავრებისას სანამდე დამთავრდება ერთი დღით ადრე გაგიკიკავ, რომ საჩუქრები ვერ მიიღო. აქ კი რა ხდება, ვისაც ერთიდან ხუთამდე, არა, ერთიდან სამ მოგებამდე მაინც ექნება, ყველას გავკიკავ, მაგრამ ნუ კარგად აქტიურობთ, ცუდი არ არის და ეხლა ბევრი არ ვილაპარაკოთ, გადავალთ მინი აქაუნთებზე და გავხსნით იმ საჩუქრებს. ნუ ჯერ ვარ ეპიკამდე მისული, მეტი არა, ხო და იმედია ლეგენდარს ვიხილავთ. გადავიდეთ ახლა შემდეგ, არა, ჩვენს ყველაზე მაღალთასიან მინი აქაუნთზე. თითო აქაუნთზე ხუთი ყუთის გახსნა შეგვიძლია. და იმედია რამე კაის დააგდებს. აქ ჯერ არა, აქ ხსნი და ამ აქაუნთის მეპატრონე. ნუ მე ვაჩუქე ეს აქაუნთი და ხსნი და შემდეგ. კაი აქ უცებ და აქ ანუ ერთი საჩუქარი უცებ და გავხსნათ. მიდი აბა, რას დაგვიდებ? სუპერი არის იქით, ოპა, ეპიკი. ქვევით, ზევით, მითიკი პირველად კარგია. არა, გაიხსნა მითიკზე და დავაგდეთ დერილის ძალიან კარგი სკინი, საღო, ძალიან კარგი სკინია ეს. ნუ ჯერ არ მაქვს გამოცდილი, მაგრამ ცუდი არ უნდა იყოს წესით. სად არის ახლა დერილი? ავაძებნოთ დერილი. დერილი უნდა იყოს აქეთ ზევით, სად, აი აქ. ნუ დერილზე სკინები, არა, ერთი ომეგა ბოქს დერილი მქონდა, მაგრამ ეს უფრო ჯობია. ეხლა გადავედით შემდეგ მინი აქაუნთებზე და ვნახოთ იქ რას გვიკისრებს, ასე ვთქვათ, ეს ყუთები. იმედია ლეგენდარს დავაგდებთ. მითიკი იყო უკვე პირველივე საჩუქარზე და ვნახოთ აქ რას დააგდებს. აქ აქამდე უცებ ბრაულ ბოქსი, სამი ჯემი, ასევე 29 ჯემიანი სკინიც და დავიწყოთ ახლა ჩვენი საქმე. დავაი, აქ გავხსნათ, ნუ ჯერ აქ ბაზ ლაითერიც არა მაქვს მინი აქაუნთებზე აღებული, ავიღოთ ეს ბროულერიც. ბაზ ლაითერი. ეხლა კი, ნუ აქ მოდი ჯობია რომ ისე დავსქრინოთ. ხო რა, ჯობია რომ დავსქრინოთ და მერე თანმიმდევრისთვის გამომადგება რა. კაი, ესეც ასე. და დავიწყოთ ახლა ჩვენი საქმე. აქ პირდაპირ ყუთებს გვაძლევდეს, ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ ნუ აქ გვიწევს ესე. აი უცებ დღე ორი საჩუქარი ავიღო და ეხლა დღე სამის საჩუქარი, ვნახოთ ახლა რა იქნება.. ასე არა, ნუ გაგვიხსნა, კაი, არა უშავს, ჯერ კიდევ ძალიან ბევრი საჩუქარია და ამ აქაუნტის მერე დავაპაუზებ ხოლმე და ისე გავხსნი ხოლმე რა. ნუ აქ ცოტა გაცებული ვარ და ხმა ჩახლეჩილი მაქვს ოდნავ და არ შემიხიოთ. ახლა კი გავაგრძელებთ. იმედია რამე კაის დააგდებს. იმედია რამე კაის დააგდებს. კაი, გადავედით. კაი, დავაი. აქეთ გვერდზე. არა, ნუ არ შვება, ნუ არ აგდებს როგორც ხედავთ. კაი. კაი, აქეთ პინი. და ახლა კი გავხსნით ჩვენ ამ საჩუქარს. კაი, გთხოვ რამე კაი დააგდე თორე ოპა, სუპერ რერი. არა, ნუ გაგვიხსნა სამწუხაროდ. არა უშავს, ეხლა დავაპაუზებ ხოლმე ნელ-ნელა და ისე გავხსნი ხოლმე ამ აქაუნტის მერე. იმიტომ რომ ძალიან გაგვეწელება. კაი, აქ ვნახოთ რას დააგდებს ამაში. ნუ პირდაპირ გავხსნათ და სუპერ რერზე ავიდა. სუპერ რერზე ავიდა. კაი, ეხლა ნუ დავაპაუზებ და ისე გავხსნი ხოლმე შემდეგებს. ვაგრძელებთ ასევე დაგიბრუნდით შემდეგ აქაუნტზე გადმოვედით, აქაც უცებ Brawl Box-ი გავხსნათ, მაგამდე ერთი სტარდროპი გვაქვს, მაგრამ ჯერ Brawl Box გვახსნევინებს და აქაც 39 ჯემიანი ელ პრიმოს სკინი. გასაგებია, აქ უცებ სტარდროპში არაფერი და ეხლა დაგიბრუნდებით, გავხსნი უცებ იმ საჩუქარსაც. დაგიბრუნდით მეგობრებო და იმედია რამე კაის დააგდებს, უჭიროდ დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. აქ უცებ ავიღოთ, ნუ პაუზებით წავალ ხოლმე, იმიტომ რომ გაგვეწელება ესე ვიდეო და ცოტა მოსაწყენიც იქნება. კაი, ვნახოთ ეხლა აქ რას დააგდებს. ვნახოთ აქ რას დააგდებს. ვაგრძელებთ, დაგიბრუნდით მეგობრებო. ნუ ვაგრძელებ, რა მნიშვნელობა აქვს? გავხსნათ, ნუ არაფერი, დაგიბრუნდებით ისევ. ნახოთ აქ რას დააგდებს, ისევ არის. ნახოთ აბა აქ რას, აქაც არაფერი არ დააგდო სამწუხაროდ. კაი, აქ მაინც ახალი აქაუნტია და იქნებ არაფერი. ნუ ისევ და ისევ არაფერი. კაი, ეხლა რამე უნდა გვიკისრო უეჭველი აქ, ნუ ტაქტიკები არის, მაგრამ არ მგონია ეხლა მართალი რო იყოს, აქ ეპიკი ზევით, გვერდზე, ისევ გვერდზე, ქვევით, არა, ნუ გაიხსნა სამწუხაროდ რა. კაროჩე, ჯერ ვერა, ანუ ჯერ მითიკი გვაქვს რა და ერთხელ დავაგდეთ და რამე უნდა ამოქაჩოს უეჭველი, თორე ესე კარგი და კარგი ვიდეო არ გამოვა. კაი, ვნახოთ ახლა აქ რას დაგვიგდებს გვერდ, ოპა, სუპერ რერზე გადავიდა და ნუ გახსნა, ნუ ძალიან ცუდი, ახლა ისევ დაგიბრუნდებით. კაი, ეხა უკვე 8 წუთია ვიღებ და იმედია რამეს დააგდებს, აქ უკვე სუპერ რერი, ეპიკი და გთხოვ, მითიკი, ძალიან კარგია მითიკი. გთხოვ ლეგენდარზე გადადი და გაგვახარე. ლეგენდარი, აბა რა, ეს უკვე კარგი, ეს უკვე კარგია. ვსო, ლეგენდა უკვე დავაგდეთ. ძალიან მაგარი ლეგენდარი უკვე გვაქვს. ეხლა ვნახოთ უბრალოდ რას დააგდებს. კარგია, პირველი ლეგენდარი და ეს არის დერილის, ისევ და ისევ დერილის სკინი, უბრალოდ ეს უფრო ჯობია ალბათ, რავი. ნუ მთავარ აქაუნტზე არ დამიგდო და ასევე ორ დღეში დაელოდეთ, კლუბი რო გვაჩუქებს, იმებს, რა ქვია, საჩუქრებს, იქაც გავხსნი მთავარ აქაუნტზე. ხო და იქაც დაგვალ, აქ უკვე კარგია, იმიტომ რომ ლეგენდარი გვაქვს. ეს ამ აქაუნტისთვის ბოლო საჩუქარია. კაი, გავხსნათ აბა. ნუ არაფერი, დაგიბრუნდებით ეხლა შემდეგ აქაუნტზე გადავალ და კაი, აქ ეხლა ვნახოთ რას დააგდებს. კაი, აქ არაფერი ჯერჯერობით და აქ, ნუ სამწუხაროდ არაფერი, დაგიბრუნდებით ისევ. კაი, გადმოვედით ისევ, ვნახოთ აქ რას დააგდებს. ნუ, ხო, ეპიკი ძალიან კარგი. მითიკი. ლეგენდარი, მეორე ლეგენდარი უკვე. მშვენიერი, ვნახოთ აქ უკვე რას დააგდებს. ძალიან კარგი და Star Power-ი სამწუხაროდ, იმის, რა ქვია, სკვიკის. კაი. დაგიბრუნდებით ისევ რა. კაი, ახლა ვნახოთ აქ რას დააგდებს. ოპა, ეპიკი, მითიკი ამ აქაუნტისთვის ძალიან კარგი, რადგან წეღან დავაგდეთ ლეგენდარი, ნუ ძალიან კარგი აქ 8-bit-ის სკინი. ნუ ეს 29 ჯემიანია, მაგრამ არა უშავს. ხო, 29 ჯემიანია მგონი. დაგიბრუნდებით ისევ რა. კაი, ვნახოთ ეხლა აქ რას დააგდებს, ნელა ცოტა. ნუ ეპიკი, ნუ ეს აქაუნტი ყველაზე ღრუბლიანი გამოვიდა, ნუ როგორც ხედავთ. ო, მითიკი, ძალიან იღბლიანი აქაუნტია და აქ ლეგენდარი. ნუ ეს აქაუნტი რავი ძმაო, გავხსენით ამ აქაუნტზე ოთხი საჩუქარი, აქედან ერთი მითიკი და ორი ლეგენდარი. ნუ სასწაულია უბრალოდ, საღოლ. აქ გაიხსნა და ისევ სტარ პავერი, უბრალოდ დაგდებაში არ გვიმართლებს რა ამ აქაუნტზე. კაი, ეხა ისევ დაგიბრუნდებით, როცა საჩუქარს გავხსნი. ვნახოთ ეხა აქ რას დააგდებს, ნუ არაფერი ამ აქაუნტზე მორჩით. კაი, ვნახოთ ეხა აქ რას დააგდებს, სუპერ რერი, ეპიკი. ნუ გაიხსნა სამწუხაროდ. კაი, არა უშავს ისევ გავხსნით ახლა. კაი, სუპერ რერი, ეპიკი და მიდი რა. არა, ნუ სამწუხაროდ არა. კაი. კაი, დავაი, აქ გვინდა ეხა უეჭველი რამე, კაი, ისევ ეპიკი, ნუ მესამე ეპიკია და არ აგდებს როგორც ხედავთ. დავაი, აქ გვინდა უეჭველი, ნუ მეოთხე ეპიკი და უნდა დააგდო ეხა უეჭველი. ნუ მეოთხე ეპიკი, ნუ არ ვიცი. რამე უნდა გაისროლოს. კაი, ნუ რეირი სამწუხაროდ. ნუ მეგობრებო, გადავწყვიტო, რომ კიდევ დამრჩა სადღაც ერთი ხუთი მინი აქაუნთი, არა, დამრჩა ერთი 10 მინი აქაუნთი და ხუთ მინი აქაუნთზე არ გავხსნი, რადგან ნუ ძალიან არ მინდა რა, რადგან იმიტომ რომ ძალიან დიდხნიანი გამოვა და ცოტა უსაინტერესო და რაც მე მიმაჩნია, ანუ ცოტა ისე აქაუნთად, მაგ აქაუნთებზე გავხსნი ახლა მე. და შემდეგ მოვრჩები ვიდეოს რა და უეჭველი დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. კაი, ვნახოთ აქ რას დააგდებს. ოპა, უცებ გავხსნი და ეპიკამდე მივედით. კაი. ვნახოთ ეხა იქ რას დაგვიგდებს. იმედია რამე კაის დააგდებს რა, უნდა იკისროს სოჭი ეხა რამე თორე იქ კი დავაგდეთ, არა, სულ ჯამში სამი ლეგენდარი გვაქვს დაგდებული და ძალიან კაია, იმიტომ რომ ერთ აქაუნტზე ორი ლეგენდარი ძალიან კაია. ვნახოთ აბა აქ რას დააგდებს, უცებ, ოპა, ეპიკამდე მივედით, ზევით, ქვევით, ზევით. ნუ, არა, ნუ აქ არ ვიცი რა ტაქტიკას მივმართო, იმიტომ რომ აქ სხვები ხსნიან რაღაც ტაქტიკებს წერენ, მაგრამ ნუ ზოგი ამართლებს, ზოგი არა და ჯობია რომ შენით გახსნა რა. კაი, ვნახოთ ეხა აქ რას დაგვიგდებს. სუპერ რერი, ნუ არაფერი სამწუხაროდ. კაი, გავხსნათ ახლა სუპერ რერი და ისევ და ისევ არაფერი, მაგრამ 200 კრედიტი და საღოლ 200 კრედიტი და ტარაც ავიღეთ. კაი, ეხლა ისევ დაგიბრუნდებით შემდეგ გახსნამდე რა. გადმოვედით შემდეგ აქაუნტზე, ვნახოთ აქ რას დააგდებს, ეპიკი, ნუ დიდი ვერაფერი, დიდი ვერაფერი. კაი, აქ ნუ არაფერი. შემდეგ ყუთზე გადმოვედით და რეირები, ძალიან ცუდი. კაი, გადმოვედით, აბა აქ რას დააგდებს, სუპერ რერი, ეპიკი, მითიკი და ლეგენდარი. ოპა, ლეგენდარიც დავაგდეთ ამ აქაუნტზე. მეოთხე ლეგენდარი ძალიან კაი და ეს იქნება ოუ, ძალიან მაგარი პენის სკინი, არ ველოდი ნაღდად. საღოლ. ძალიან კარგი სკინია ეს. აქ ნუ ეს გვიყენია და ჯესი იყო ხო? არა, ჯესი არა, აბა ვინ იყო? ჯეკი? თუ პენი? ხო, ნუ პენი იყო, ძალიან კაი აქაუნთია. კაი, დავბრუნდები ახლა ისევ ყუთზე. ვნახოთ აქ რას დააგდებს. ეპიკი და ნუ არაფერი ისევ და ისევ. გადავალ ახლა ისევ შემდეგ ყუთზე. კაი, ვნახოთ აბა აქ რას დააგდებს, ნუ არაფერი სამწუხაროდ. ვნახოთ აბა აქ რას დააგდებს, ნუ არაფერი სამწუხაროდ ისევ. კაი, ვნახოთ აქ. სუპერ რერი, ნუ არაფერი ისევ და ისევ. შემდეგი, ისევ და ისევ არაფერი. კაი, აბა აქ ვნახოთ ეპიკი, მითიკი, ლეგენდარი, ეს ის მეხუთე ლეგენდარი. კარგია, ცუდი არ არის, რა თქმა უნდა და ეს არის ნიტას, ნუ ლამაზი სკინია და ნუ ძალიან კაი, ესეც ასე. გადავიდეთ ახლა შემდეგ მინი აქაუნტზე და იქ გავხსნათ. აქ მეგობრებო, შემთხვევით გავხსენი ერთი სტარდროპი რა, მაჩუკა ხო და ლეგენდარი დავაგდეთ. კაი, ვნახოთ აბა. არტი დავაგდეთ. ბრაულერიც მოყვა, ნუ. ვაუ, მართლა ამ აკაუნტს ძალიან. ხო და ასევე მეგობრებო, ეხლა ვნახე და ეს აკაუნთი არის ბოლო რა. ამ აკაუნტ, ნუ ბოლო ხუთი ყუთია ამ ვიდეოსთვის და შემდეგ, ნუ მთავარ აკაუნტზე რო გაჩუქებს კლუბიდან, მერე ვნახოთ იქ რა იქნება. აქ უცებ გავხსნათ ეპიკი, არაფერი. კაი, ეხლა ვნახოთ შემდეგი და ნუ დასასრულისთვის ერთი ლეგენდარი კიდე რო დააგდოს, ნუ ცუდი არ იქნება, მაგრამ ვნახოთ. კაი. ნუ ეხლა ყველა გვერდზე ვცადოთ, აბა რა იქნება. ნუ კიდე გვერდზე? არა. დარჩა ორი თუ სამი, თუ არ ვცდები. ნუ სამი დარჩა. ნახოთ. ნუ არაფერი. დარჩა ისე ორი. ნახოთ აბა რა იქნება. ეს არა. აქ ვნახოთ, დაგვრჩა ორი და day 9, ანუ დღე 9. და აქაც არაფერი და ბოლო საჩუქარი ვნახოთ აქ რას დააგდებს. მოჭველ დალაიქეთ ვიდეო. კაი, ვნახოთ აბა. ბოლოში ეპიკი და არაფერი. ნუ ცუდი არ იყო, ხუთი ლეგენდარი და ერთი ბრაულერი და ასევე ერთი სტარდროპიდანაც ლეგენდარი, ცუდი არ იყო რა თქმა უნდა. ეხლა გადავალ მთავარ აკაუნტზე და იქიდან დაგემშვიდობებით რა. ნუ კლუბში რა ხდება ახლა? ოუ, შევასრულეთ, მე-16-ზე გადავედით. თუ არა, არა, მე-16-ზე არ გადავსულვართ. ეხლა ოთხი მოგება და მე ეხლა უცებ დავხარჯ ამ ტიკეტებს, ვნახოთ რა იქნება და ასევე ორ დღეში დაგიბრუნდებით რა, აბა හෙთ და თქვენ იცით რა, მომავალ ვიდეომდე.